რუსეთმა კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობით ახალ რეკორდს მიაღწია. ქვეყანაში ინფიცირების შემთხვევების საერთო რიცხვი 9 მილიონს გადააჭარბა. ყოველდღიური სიკვდილიანობისა და ინფიცირების შემთხვევების ზრდა, რომელიც სექტემბრის შუა რიცხვებიდან გრძელდებოდა, გასული კვირის განმავლობაში შემცირდა. მაგრამ კორონავირუსის ეროვნული სამუშაო ჯგუფი ამბობს, რომ ბოლო 24 საათის განმავლობაში ვირუსით გარდაცვლილთა რეკორდული რაოდენობა დაფიქსირდა. დაიღუპა 1257 ადამიანი. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ქვეყანა ნორმალურ ცხოვრებას უბრუნდება, პანდემიასთან ბრძოლა ჯერ კიდევ არ დასრულებულა. საფრანგეთში ახლა მეხუთე ტალღაა. ქვეყანაში ინფიცირების 20,000 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ეს 60%-ით მეტია გასული კვირის მაჩვენებელთან შედარებით. Les prises de rendez-vous pour une première injection. ჩაუშნები ვაქცინის პირველ დოზაზე 20%-ით გაიზარდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. საფრანგეთში რამდენიმე მილიონი მოქალაქეა, რომლებიც ჯერ კიდევ არ არსებობენ. Ne sont pas encore protégés du tout, qui n'ont même pas reçu une première dose. მიუხედავად იმისა, რომ პორტუგალიაში ვაქცინაციის მაღალი მაჩვენებელი 86%-ია, ჰოსპიტალიზირებულთა რაოდენობა მაინც იზრდება. ჯანდაცვის ექსპერტები ამბობენ, რომ სამთრის სეზონისა და დასვენების წინ კორონავირუსის გავრცელების შესაძლებლად დრო აღარ დარჩა. მთავრობა ჯანდაცვის ეროვნულ კომისიასთან შეხვედრისთვის ემზადება. დახურულ სივრცეში კვლავ სავალდებულოა ნიღბების ტარება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე უნდა დაწესდეს შეზღუდვები იმ ადგილებში, სადაც ნიღბების გამოყენება შეუძლებელია. სტრაფი ტესტებიც აფთიაქებში უფასო უნდა იყოს. სლოვენიაში კი ახალგაზრდებს აჩვენენ, თუ როგორ უნდა ებრძოლონ კორონავირუსს. იმისთვის, რომ ქვეყანაში გაიხსნას სკოლები, იმ მოსწავლეებს, რომელსაც არ გაუკეთებელიათ ვაქცინა, კვირაში 3ჯერ მოეთხოვებათ კორონავირუსის ტესტის გაკეთება. სლოვენიაში იზრდება ინფიცირების შემთხვევათა რაოდენობაც.